ბატონებო და ქალბატონებო, საღამო მშვიდობისა. დილას ხომაზოლია მოგიყვანეთ თვალში, მაგრამ მაინც შუა დღემდე თქვენთან ერთად ვიყავი. აი საღამოთი კი მოველ თქვენთან. აჰა, გული ჩემი და სული ჩემი, ჩემო ზვირფასებო და ჩემო კარგებო ეთერშია ლაშა რამიშვილი და როგორც გესმით და როგორც ყურთასმენები უფრო გაჟღენთილია ჩვენთან ურთიერთობით და ბედნიერებით, ასევე გვხედავთ სოციალურ ქსელში, ჩემო ზვირფასებო, არ დაიდარდოს ვებ გვერდზე. ну Facebook-ზე არ დაიდარდო, შეგიძლიათ მონახოთ. სკა პატარა ერთი ლიკე, ანუ ლაიკი, ჩემო ზვირფასებო, და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენთან ერთად ღარ და იქნებით სულ მუდამ აც და მარადის და უგუნით უგუნის და ტაშილაშას. არა, არ გინდა გაცხადო, მე არ მინდა ტაში. ხო, ყველაზე მთავარი რაც არის, ბატონებო და ქალბატონებო, მინდა ჩემს გადაცემაში ადრე ძალიან ადრე იყო კაცი, რომელიც მართლა უზარმაზარი დიდი სიყვარულით სარგებლობს ხალხში, უკვე აღიარებულია მის შემოქმედება, არაერთი სიმღერის შემსრულებელი გახლავთ, არაერთი ნამღერი კომპოზიციის ძალიან უბადლო და ძალიან მაგარი შემსრულებელი, ბატონებო და ქალბატონებო, არაჩვეულებრივი ადამიანი, კაცი, აი ძალიან მაგარი კაცი, ოთო ნემსაძე ჩვენს ეთერში. როგორ ახალს მოგესალმებით, მოგესალმებით, მიხარია რომ შემოგიერთდი უკვე სტუდიაში ამდენი ხნის მერე, მივესალმები შენს მსმენელს. კარგათ ვარ, იცი რა, არ მივყევი რაღაცა დეპრესიებს ხელი, დავრჩი მუსიკაში და მიხარია რომ აქ ვარ და მიხარია რომ იმას ვაკეთებ რაც მიყვარს. ძალიან მაგარია, როდესაც ასეთი პოზიტივით არის ადამიანი შემკული, და ყველაზე მაგარი ის არის რომ მაინც აი ამ გაგანია პანდემიის დროს მიკროფონი მოგენატრა. მაგრამ და ვეფერები, აი ყველაფერს ვიმირო ახლოს. რას ამბობ ხალხი, მოდის უბრალოდ ტაში რომ მოისმინოს ჩემი აკაური, იმიტომ რომ ტაში მომეცა ახლავე შენ გენაცოლე. შენ აკენი იცი ფეხზე ადექი და ხალხს თავი დაუკარი რომ ტაში ხაბა. დიდი ძალიან მაგარი კაცი. ოთო, ჩვენთან ბოლოს სტუმრად რო იყავით, ჩვენ სიმღერა დავაპრემიერეთ მაშინ, თუ არ ცდები შენი სიმღერა. შეთა სუპრემიერით მოვდივარ. ნამდვილად და სულ პოზიტიურად და ხალისიანად. მითხარი, ჩვენი ბოლო შეხვედრიდან, ჩემო მეგობარო, ჩემო უკეთილო და ძალიან მაგარო ადამიანო, რა შეიცვალა თუ პანდემიას არ ჩავთვლით, რა თქმა უნდა. წინ მივდივართ ნელ-ნელა, მაგრამ სულ ვიცი რომ მუშაობ, ძირითადად შენს ალბომზე. იცი რა არის, რაც მომწონს ერთადერთი რაღაცა მგონი ჩემ თავში, რაც მომწონს არის რომ სუ ცდილობ განვითარდე, ანუ არ დავრჩე ერთ ადგილას, სუ ვიხედები წინ და ამას მიმტკიცებს ის რომ უყურებ ხოლმე ჩემი ორი წლის წინანდელ ამღერს, ნერვები მეშლება რა, რომ უფრო მეტი გინდა. არა, უფრო მეტი შეიძლება იქიდან მეტი ვერ გამოიყვანო ვერასდროს, მაგრამ რაღაცებს შეცვლიდი, რაღაცა სხვანაირად იზავდი, ასე შემდეგ და ამას ყოველდღე ვხედავ და ეგ მიხარია რომ ამას ვამჩნევ რა, ანუ ჩემ რაღაც ძველ ამღერებს ვერ უსმენ ხოლმე, რცხვენია რა. რაღაც შეგძლება, მაგრამ ისე არ და ანუ რაც მთავარია, როგორც იქნა ჩამოვყალიბდი ჟანრზე, იმიტომ რომ სუმეჩქოვებდნენ ხოლმე რომ ყველაფერში კი ვერ იქნებიო რა, ანუ რაღაცა შენი მიმართულება უნდა იპოვო და ჩემ ჯგუფთან ერთად და ძალიან ძალიან მაგარ ბიჭებთან ერთად ვიპოვე ის მიმართულება, სადაც ძალიან კომფორტულად გრძნობ თავს და ვაკეთებ ქართულ როკ მუსიკას და ძალიან მაგარია, აი ძალიან მაგარია. ახლა ზუსტად ამ თემაზე რომ ჩამოვაგდეთ საუბარი და რა მინდა ვთქვა, აი ეს ხალხი რომლებიც შეკრიბე შენ და შენი შემოქმედების მადიდებელნი არიან, ახლა ამ პერიოდშიც მუშაობთ და შრომობთ რა? ყოველდღიურად ჩვენ ერთმანეთთან კონტაქტზე ვართ სარეპეტიციოთაც. ახლა ცოტა ხანში იგეგმება ერთ-ერთი ტელეარხის ეთერში აგერ ხვალ გვაქვს რაღაც გადაღება, რომელიც კილაძის ავტორო საღამოკეთდება და მაგარია რომ შეგხვდა ჩვენ ბენდს ერთ-ერთი სიმღერის ერთ-ერთი ვერსიის გაკეთება წილად, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და იგეგმება რაღაც ონლაინ კონცერტები, იგეგმება ბევრი რაღაცები და ანუ მოკლედ არ ვჩერდებით რა. ყოველდღე ჩვენი სოციალური ქსელის ჯგუფები იწყება შემართებით, აბა ახალი რა არის გასაკეთებელი, ახალი ძალიან ბევრია გასაკეთებელი, უბრალოდ რაღაცები ჯერჯერობით ხელს გუშლის რომ ეს ფართო მასისთვის გამოვიყენო და მასშტაბები არ ყოფნის ჯერჯერობით. მალე იქნება ეგ ყველაფერი, იმიტომ რომ ყველაფერი მაგალათ იქნება. კორონა რა შემორონა, აი მაინც რა ყველაფერი მაგალათ იქნება. აი ჯიგრულებ გემრიელა. ოთო, შენ თქვი რომ ჩვენ უკვე დაკვალიანდით ჟანრთან დაკავშირებით, როკთან დაკავშირებით, ხო? ნუ ზოგადად ვერაფერზე ვერ ვამბობ უარს, იმიტომ რომ კარგი მუსიკა ყველაფერი გამოგდის და ანუ გამოსვლაზე არ არის, აი მიყვარს რა მუსიკა და რო ამბობ ხოლმე რომ აი ფუ ეს რაღაც, აი ფუ ეს რაღაცნაირი მუსიკა ის, ანუ ეგეთი მუსიკა ჩემთვის არ არსებობს, ანუ ყველგან არის მუსიკა, მუსიკაა რა და ყველა ჟანრში რაღაც კომფორტულად გრძნობ თავს, მაგრამ აი ძირითადად მაინც აი რა თქმა უნდა როკ მუსიკა ჩემია, ანუ ძალიან ძალიან ახლობელი ვარ და ყველაზე კომფორტულად ვარ ამ მუსიკასთან
სცენაზე, თუმცა არც პოპ ჟანრის სიმღერებთან არა ვარ წინააღმდეგი, ცხრალად რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველაზე გაყიდვადი მაინც პოპ მუსიკა ამ სოფლიოში და რა თქმა უნდა, შენს მუღამებს რაღაცა გაყიდვაც უნდა მიაშველო, რომ ეს სიმღერა უფრო მეტმა ადამიანმა მოისმინოს, უბრალოდ აქ თანხებზე არ მაქვს საუბარი. ამიტომ პოპი და როკი გავაერთიან ერთმანეთთან, როგორც სოფლიოში ბევრ ძამაგარ ჯგუფსა გაერთიანებული და შემოგთავაზებთ ქართულ პოპ როკ მუსიკას. ძალიან კარგი. სხვადასხვა ჩვენი ფორმატი ზუსტად ამას ითვალისწინებს და ზუსტად ის პატარა ხაზი ჩავრთეთ ჩვენს გადაცემაში. რომელსაც პირობით სახელი ქვია, გვინო დუდუკი ქალები, არ დამირგა დარდები. ხო და ყველაზე მთავარი რაც არის, აი ჩვენს გადაცემას აი ეს პატარა აი გემრიელი ნიშა აქვს, რომელიც ითვალისწინებს, რომ ქართული შოუ-ბიზნესის წარმომადგენლები ცოცხლად მღეროდნენ აქ და ოთოსთან როგორც კი დავრეკე და ვუთხარი, რომ მეუთხარი აი ესეთი ამბავია და არავითარ შემთხვევაში არანაირი მორიდებით არ დამინდა, მეუთხარი ორი სიმღერა ცოცხლად უნდა მღეროდნენ, ნუ მითხრა შენაგა შენა ღმერთმა, რახან მე სიმღერას ერთი წლის განმავლობაში მოწყურებული კაცი დამაწაფებს სიმღერას რა და ოთო მე მინდა გთხოვო ზაზას მინდა მივესო მოიშევ და ისევ მინდა მე შემოქმედი სრულიად ალბომის ჩემი ახალი ალბომის რომელიც ჩემ ჯგუფთან ჩვენ ჯგუფთან ლიმბოსთან ერთად კეთდება ზაზა ქოკრაშვილი ძალიან ნიჭიერი მუსიკოსი და ძალიან მაგარი კომპოზიტორი და მალე გაგაცნობთ ამ კაცის შემოქმედებას. ამ რადიოს მსმენელები უკვე ბევრ სიმღერას იცნობენ და ტრიალებს თქვენთან და ერთ-ერთ მათგანს აკუსტიკურ ვერსიას შეგისრულებთ. ოთო, აი ზუსტად ეხლა რო ფიქრობდი და ზაზა სიმღერას რო აგუგუნებდი, აი სპეციფიური ხმა ძალიან მაგრად უხდებოდა სიმღერასაც და ჩვენს ეთერსაც. ძალიან მაინტერესებს, აი ძალიან მაინტერესებს შენი და იმრალოს მისმა გვარმა ოთარ რამიშვილის კოლაბორაცია, აი რომელიც ახლა წინა მოვისმინეთ, ბოლოს სიმღერა, რომელიც არის ბოლოს სტუდიური ჩანაწერი. ხო, ბოლოს სტუდიური ჩანაწერი და ძალიან მაგრად მომწონს პროექტი ბულბულის ტვენა და ოცნების ზღვაზე ხო ზედმეტია საუბარი. მომიყევი ამ ორი რაღაცის შესახებ. მოკლედ ჩემმა საერთო მეგობარმა გამაცნო საოცარი კაცი. და ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო მაშინაც და დღესაც და ყოველთვის, იმიტომ რომ მართლა საოცარ მუსიკოსთან ჰქონდა საქმე თავისი შეუპოვარი ხასიათით. ყველა ჰიტი სიმღერით, აბსოლუტურად ყველა სიმღერა ჰიტია ამ ადამიანის და რაღაც კაცური თბილისელური კოლორიტული მიდგომებით, დიდთან დიდობით, პატარასთან პატარაობით, ნუ საოცარი კაცი იყო ზოგადად და ოთარი და ძალიან დავძმა კაცით, ასე რომ ვთქვა. აი ის მამაჩემზე ბევრად დიდი იყო კიდე, მაგრამ ასაკით, მაგრამ აი ძმაკაცობით რა, რასაც ერქვა ძმაკაცობა და შეიძლება ოთარი ზეგ ძაღარ მაგრამ ისე მომეწონა მე მე მითხრა მამაო მამაო ეს უნდა გაჩუქო რა, რომელი სიმღერას გინდა აირჩიო და იმღერეო და მეუთხარი ბატონო ოთარი, ხა მე ესე ავიღო და უნამუშოთ იმღერო არ გამოვათქო და დუეტს თუ ჩავწერთ მეთქი, აი ყველაზე ბედნიერი კაცი ვიქნები მეთქი დედამიწის ზურგზე და რა დროს ჩემი სიმღერა ხო ეგ იმკრეეთი და მეორე დღეს წავედით სტუდიაში ჩავწერეთ ეს სიმღერა და სამწუხაროდ ძალიან მალე მე ეს ადამიანი იმ დღეს წავიდა ნათელი და ხსოვნა კონდი სამ ადამიანს, იმიტომ რომ საოცარი მოგონებები მაკავშირებს ამ კაცთან და საოცრად უყარდა მთელ საქართველოს და განსაკუთრებით თბილისს, რა თქმა უნდა. ო, რა სლაბარაკო. კაცი რომელმაც მართლა უზარმაზარი ეპოქა შექმნა. რაც შეეხება და როდის, მაშინ როცა ყველაფერს კლავდნენ. აბა, მაშინ როცა ყველაფერს კლავდნენ. ეს ორი სიმღერა, ეს გასაგებია თოვლი, ხო? ეს თოვლზე იყო საუბარი, მაგრამ ბულბულის ტვენაზე და მე უკვე იდეა მოვიდა ეს. პირველი იყო მათ შორის თანამშრომლის ჯეოსტართან მაშინ მანანა მორჩილაძის იდეა იყო, რომ გაკეთებულიყო ერთ-ერთი ტური მაშინ და ზვიადისთან ერთად გავაკეთეთ უკვე ჩემ შემდგომ ჯეოსტარში. მე გავხსენი ეს ტური, იმიტომ რომ ძალიან კარგი ამ სიმღერამ გამოიწვია ეს ყველაფერი, ანუ თურმე სხვა მიმართულებებიც ჰქონია ოთარის სიმღერებს და არამარტო მხოლოდ გიტარა და ხო, არამარტო ბარდული. არამარტო ბარდული, ანუ სულ სხვა მიმართულებებიც შეიძლება თურმე მისი მუსიკის კეთება და ჯეოსტარში გაკეთდა ტური რამიშვილის პროექტი, რომელმაც ძალიან გაამართლა, ანუ ყველა გადაირია, ყველას მოეწონა ზვიადი მის ისეთები აკეთა თან იქრო ფელი ამბები და მე მომივიდა თავში იდეა ჩემი ჯეოსტარის საჩუქარი რატო არ შეიძლება იყოს სტუდიური ჩანაწერი და სტუდიური ალბომი მაჩუქა მაშინ ჯეოსტელმა და გავაკეთეთ ბრავო რეკორდში ფიქრების ზღვა
რომელიც რავი ძალიან ჰიტად იქცა მე ეს სიმღერა და ბულბულის ტვენა იგივე ფუტკარი და ძალიან ბევრი კარგი ვერსია. ანუ ყველა აბსოლუტურად ერთ ალბომშია შესული? კი, 10 სიმღერა, მათ შორის ეს დუეტიც იმ ალბომშია მე-11 ბონუს ტრეკად დამატებული, 10-ვე 20 სიმღერა, რამოდენიმე სიმღერა სრულიად უცნობი და კასეტაზე ძველი ჩანაწერები რო იყო. 20 სიმღერები და მოკლედ ის ალბომი ის ალბომი არის რომელიც აი თვლი რო სუდა ანუ გასაკეთებელი ალბომი იყო და გავაკეთეთ რა. ძალიან კარგი. ჩემი მუსიკა არ არის, ჩვენი ვერსიებია, ზვიად ბოლქვაძის არანჟები, ნიუტონმა იმუშავა ალბომზე, ჯგუფმა ჩაიწერა ბრაუ რეკორდში და ძალიან ბედნიერი ვარო ამ ალბომის გარშემო ტრიალებ მე ყოველ. ძალიან მაგარია რომ ჩვენთანაც ჟღერს და გუგუნებს ოთარის სიმღერები შენის მეშვეობით, ნუ ახალ-ახალი ვერსიები და ნუ ოთარის სიმღერები ხო ფაქტიურად ჩვენი მამოძრავებელი ძალა მთელ შოუ ბიზნესის ფაქტიურად ყველა ვერის ყველა. კი კი მაგარია. ოთო, შენ ჩვენთან ხელსარიელი არ მოხვედი როგორც ყოველთვის. გეისორე მაგინა უშიგი თორა ყურიჩანა ზაღლახად. ძალიან მაგარი არაჩვეულებრივი პროდუქტი მოგვიტანე, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ხიტი იქნება. ვისია, სად ჩაიწერა და როგორი პროგნოზები გქონდა? მუსიკა და ტექსტი ზალა ქოკრაშვილი. სიმღერას ხო მე გაჩუქებ. არანჟირება არის ჩვენი ერთობლივი ჩვენი ჯგუფის, ეს არის Limbo Music-ის პროდუქტია. ჩაიწერა აჩი ბედიაშვილთან Fresh Fish სტუდიოში, იმუშავა აგრეთვე ბეთხოლაბმა პროექტზე და მალე იხილავს ალბომი ზიშუც, როგორც კი კორონა ცოტა დაბა. ანუ ალბომიდან არის ეს? ალბომიდან არის, კი, უკვე მე რამდენი სიმღერაა თქვენთან რადიოში მოტარილი. ანუ ეს მეორე ალბომია შენი რიგით? მეორე, ჩემი რიგით მეორე ალბომიდან, პროექტი Limbo Music-იდან სიმღერა მე გაჩუქებ. ძალიან კარგი. ზაზა, 2-20 სიტყვა. დიდი ხანია ეს პროექტი არსებობს. ეს 3 წელია მოფაქტებით. ანუ სიმღერაზე მაქვს საუბარი. სიმღერა თვითონ. სიმღერა მე მგონი 5 წელია. 5 წელია რაც არის და აი ოთო თქვა რომ დავიჭირეო ზაზაო და ესე თქვა. წურბელას მოკლედ იყო ეგ როგორი იყო იცი თითქოს ერთმანეთი დავიჭირეს მე ესე რო თქვა რა. რა ისეთი მომენტი მქონა რომ მე ფაქტიურად სახში ვიჯიქი და ჩემ რაღაცას ნუ ერთობოდი ესე თქვა ჩემ. ახოს. ამ დროს გამოჩნდა ფოტოც. და და ძალიან მოერგეთ ერთმანეთს, მაკაცურათაც, მეგობრულათაც, მაპარტიზურათაც და მუსიკალურათაც და ყველაზე მთავარი ეგ არის. ძალიან კარგი, ძალიან კარგი და კეთილი. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო შენ ჩემო ძმაო, რომ ჩვენთან მოხვედი. დიდი მადლობა და წარმატებები უამრავ. ეს ერთი ჩვენგან მადლობა, შენგან აუცილებლად ჩვენთან მეგობრობის და თანამშრომლობის უზარმაზარი სურვილი და რა თქმა უნდა ეს ბედნიერება. გამოცდილება. შეგიძლიათ. გამოცდილება და ყველაზე მთავარი რაც არის, მე მინდა წინსვლა გისურვო, მითმეტეს იმისას, რომ ოთონემსაძე არასოდეს არ ჩერდება, არაერთი მწერვალი დაიფხრო და არაერთი დიდი საქმე გააკეთა, თუნდაც აი ეს ორი სიმღერა, რომელიც მართლა ძვირფასია ჩემთვის, ჩემი გვარის, ჩემი ჯიშის, ჯილაგის გამომდინარე, აი ეს არაჩვეულებრივი ვერსიები, რომ შენზე მოირგე და ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ჰიტი გახდა ვერსიის სახით ქართულ შოუ ბიზნესში, ამას დიდი დასაფასებელი ამბავი არაფერი აქვს. დიდი მადლობა. აპლოდისმენტები შენ და იხარე და იბედნიერე ჩემო ძმაო. წარმატებები, წარმატებები და წარმატებები. ბატონებო და იცოცხლე. მაშასე, ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენთან სტუმრად იყო ოთო ნემსაძე და ზაზა ქოქრაშვილი. მე გაჩუქებ.